მოგესალმებით. Ძირფასო მეგობრებო. ტაროს კუთხე ნინო მანდია ჩემი გვერდი. პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. დაიმახსოვრეთ. ნახოთ. მისთვის არის შემდეგი გაშლა. ეს ურთიერთობაზე რა თქმა უნდა რაღაც თქვენს ურთიერთობას ესე მგონია რომ რაღაც დიდი თვალი, დიდი თითქოს ნეგატივი უყურებს. იმიტომ რომ რაღაც ისეთი ენერგია წამოვიდა. რაღაც პირდაპირ შესაძლებელია ძალიან ბევრი ფიქრი, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობთ მეტი რაღაც ამდენი ფიქრიც აღარ შემიძლია, რაღაცა ესეთ ვარიანტში მიფიქსირდებით და აქ არის კი თქვენს ურთიერთობას თითქოს ძალიან დიდი ესე რომ ვთქვათ ვიღაცა ესეთი შურიან თუ რაღაცნაირ თვალით უყურებდა. კარგი, ვინ იყო ეს ვის რა უნდოდა ნეტა? თქვენ შეხვედრებს ქალბატონიდან. გათხოვილი ქალი? თქვენ შეხვედრებს, აი თქვენს ურთიერთობას ძალიან დიდი ასე რომ ვთქვათ თვალი სჭირდებოდა. სჭირდებოდა რა იყო? უყურებდა. ძალიან დიდი თვალი. კი ბატონო და ეთყობა თქვენ შორის რაღაც ესე ვთქვათ გაუგებრობა, ანუ გაურკვევლობა, ქაოსი, გადაუწყვეტელი საკითხები, გადაუწყვეტავი, რომ ვერ გადაწყვეტა რაღაც ურთიერთობა, თქვენ შორის რაღაც აი ესეთი მდგომარეობა არის. კარგით ვნახოთ რა შეიცვლება მაშინ თქვენ შორის. რას გრძნობს ეს ადამიანი, ხო? და რა თუ შეიცვლება რამე. ამ წუთში სიმართლე გითხრათ, კაიდაბეგვილი მასავით არის ადამიანივით და ეთყობა მოგონებების კიურში არის შენახული, ხო? ან შესაძლებელია რაღაც არ არის გამორიცხული ადამიანი არის ესე სმის პროცესზე გადასული, რომ სმას რომ იწყებს, ხო? დაშორებიდან და ნერვიულობიდან, აი ესეთ პოზიციაზე ამ წუთში მე არაფრის დაბეგვილი დათვივით არის. მოკლედ რო აგიხსნათ. ამდენ ფორთხიალს ხოჭობია ესე მოკლედ გითხრათ. ამ პოზიციაზე კარგი დიდხანს აპირებასე ახლა გაგრძელება შენ. დიდხანს რა არის? კარგი, რა შეიძლება ამის შემდეგ? არა, დიდხანს გაგრძელება ამას ნამდვილად არ სურს, არ არის გამორიცხული, შეიძლება იმას ფიქრობდეს, რომ თქვენ გახვიდეთ კონტაქტზე, ანუ რაღაც იმ მომენტზე ფიქრობს, დავუშვათ თუ თქვენ შორის იყო მანამდეც ესეთი გაურკვევლობა, როგორ ხდებოდა ურთიერთობის აღდგენა ძალიან კარგი ფორმით, აქ არ იყო ესე კი რამე გართულებები, ხო? შესაძლებელია იჩხუბეთ და აი მეორე წუთში რომ რაღაცა გავიწყდება და ადვილად რიგდებით, შესაძლებელია ესეთი ვარიანტი იყო. თითქოს ასეთ რაღაცაზე ფიქრობს, ან უბრალოდ თუ ეს მომენტები არ გაქვთ გავლილი, ეხლა ეფიქრებ ამაზე, აი ესე უნდა რომ
აქ სირთულე კი არ მოყვეს ამ რაც არ უნდა იყოს როგორი მდგომარეობაცა პირიქით აი თითქოს გამოვიდა ადამიანი კონტაქტზე თქვენთან და თქვენ ძალიან სიხარულით შეხვდით ის კი არა რომ ჩხუბი დაიწყე და ასე ქვია და არა აი პატარა ბავშვს რო გაუხარდებოდა რაღაცა ან გაბუტული არის და შოკოლადს მიეწოდება და შეგირიკდება რაღაცა ესეთ მომენტზე ეფიქრება ეს ადამიანი და სხვათა შორის აი ამ ყველაფერზე ფიქრობს იცით რა შეიძლება კითხვა მე დავსვა ცოტა სხვანაირად და პასუხები გავცე სხვანაირად მე ტარო როგორც დამელაპარაკება ისე მიმყავს და არა მანდა მაინც მთლად ესე კითხო ხო ამ წუთში რა უნდა დავუშვათ ამ ადამიანთან რაღაც ესეთ ახლა ესეთ ენერგიებში არის ეს ასეთი შეგრძნებები აქვს ხო სამომავლოდ თუნდაც ის რომ თქვენ შორის ურთიერთობა უნდა აი ესეთნაირად რომ მოგვარდეს კი იმიტომ რომ ნახე რაღაც არ მაქვს რაღაც აი ძალიან მძიმედ გრძნობს ადამიანი თავს და ეს ჩხუბი რაღაცეები დავუშვათ ხო აი როგორ არის იცი არ მაქვს რა მეტის ნერვი ან მეტი ნერვიულობის თუნდაც ნერვები ასე ვთქვათ ხო მეტი ნერვიულობა აღარ შემიძლია რაღაც ესეთ ვარიანტში გეუბნება და ადამიანი იმიტომ რომ როგორც გითხარით ეს თითქოს ან swams ან ძალიან ჩაკეტილი დათრგუნული არის და მაშინ დეპრესიაშია უგუნ დავადმყოფურ განწყობაზე და არა ბედნიერი აქ ბედნიერს მე ადამიანს ვერ ხედავ კარგით ნახოთ რა სიმოქმედებ მაინც ამას ყველაფერს კი გზნობ მაგრამ გექნება ცვლილებები ჯერ ამის ნერვი და თავი არა მაქვს კიდევ იგივე დაიწყო და თავს ვიკავებ თვითონ ნახეთ როგორ არის ამისგან იქნება უბრალოდ როგორი რაღაც იცით შესაძლებელია აი შორიდან დაგენახო შესაძლებელია რაღაც ინფორმაცია გაიგოთ შეიძლება დალაიქოს დაუშვათ თქვენს გვერდზიან რაღაც აი მომენტალურად რო გაიელვებს ხო რაღაცა გამოჩნდება და აქედან გაკვირდებათ უკვე თქვენ რა რეაქცია გექნებათ დაუშვათ შესაძლებელია მოდი ასე ვთქვათ ფანჯრიდან დაინახოთ, აივნიდან დაინახოთ სიტყვაზე, ხო? ან ქუჩაში და რაღაცა დაინახოთ, რა რეაქცია გექნებათ. თითქოს ასეთ რაღაცას აკვირდება ეს ადამიანი. თქვენ ვერ იგრძნობთ ამას, რომ ეს ამას თქვენ ნახე ყურადღებას მიაქცევს, მაგრამ აუცილებლად გაკვირდებათ, დაუშვათ, გაგიხარდებათ მისი დანახვა, სიბრაზე შეგიპყრობთ, როგორ მოიქცევთ რაღაცა, ესეთი ეს აქვს რეაქცია ამ ადამიანს ხო დანარჩენად ესე კონკრეტული ნაბიჯებიდან თითქოს თავს ვიკავებ. კარგი, რა მე რა სიზამ კარგი რა ვიცი, თუ რა რეაქცია გინდა ამ ქალს რო კონდეს შენს მიმართ. ხო, როგორც გითხარით რა, მინდა რომ აი დავწმუნდე, რომ ეხლა რა ვიცი, მითინ ტუკით არ გამომეკიდები. ესეთ რაღაცას გეუბნება. ამაში თუ კი დარწმუნდება ეს ადამიანი, რომ თქვენ მიმღებლობა გექნებათ უფრო მარტივი და აქ არ იქნება რაღაც გართულება, ესე გამოვიდა, რომ კი, ამაზე ოცნებობს, ამაზე ფიქრობს ფაქტიურად ეს ადამიანი. და სხვათა შორის ამას მოსინჯავს, ეს უკვე კარგია. კარგი, მე როგორ განდავშოთ, მიგიღო ეხლა ამ თემატებმა, როგორ რა განვითარდება, რა იქნება. რო გითხრათ, რომ ადვილად გამოდის ამ ნახეთ მდგომარეობიდან, ესე მთლად არ არის. ხო, ცოტა წაწუწუნება მაინც ექნება, ან ფიქრობს, რომ ესე ადვილად არ მიიღებთ, მაინც რაღაცა საკითხებზე იქნება, ხო, აქ მოსაგვარებელი, უფრო ასე მგონია, მაგრამ მისი მოქმედება ის არის, რომ აი ვიპოვე გამოსავალი თითქოს. აქ იმედი მოეცემა ადამიანს და იმედის პოზიციაზე მიფიქსირდება და კარგი, მერე მოგეცა იმედი, იპოვე გამოსავალი, აუცილებლად მომადგება თაიგულით. ან საჩუქრით, ან რაღაც ესე პატარა სიურპრიზი თქვენთან მიმართებაში იქნება, ეს იქნება ძალიან რადიკალური უკვე ცვლილება ადამიანის, ხო? თქვენც მე ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპაჟი თუ იყო,
აქამდე არ ვიცოდი რაღაც ესეთ მომენტს ამბობთ მე როგორ იქნება კიდევ კი თქვენ არ არის გამორიცხული რომ ეხლა აქ დღევანდელ დღეში ეს ბალი და მასკარადი და ესეთ რაღაცები რთულია მაგრამ რაღაცა მოხდებით ესეთ შეიძლება წვეულებაზე წახვიდეთ შეიძლება მოდი წვეულებასაც ყველასთან ვერ დავაფიქსირებ აი რაღაც იქნება ის რომ ერთმანეთთან კი შეხვედრა და თქვენი შეხვედრა ზუსტად თქვენი ურთიერთობა გადავა რაღაც აი როგორც ესე რაღაცა მიდიხარ ხო აი ქორწილში მიდიხარ დაბადების დღეზე მიდიხარ ხო ქსიამოვნებთ ახლა თუ არ ქსიამოვნებთ ისეთი არ ვამბობ საგანგებო მომზადება თითქოს რომ დაიწყო ამ ადამიანთან შესახვედრა ხო კი აქ სწრაფი ცვლილებები ერთმანეთთან აზრის გაზიარებაზე ურთიერთობა აი ჩიხიდან გამოდის ეს ურთიერთობა და ესე იგი ერთმანეთთან ძალიან ასე რომ ვთქვათ ასტაბილურებ ანუ ურთიერთობას ეს ადამიანი ხო ასტაბილურებს თქვენთან ურთიერთობას სხვათა შორის თქვენ შენი ემოცია მე ყველაფერი ვიცი აქ აუცილებლად გასეირნება, გამოსეირნება, შეხვედრები, აი ეს თანაც ისეთი შეხვედრა, რომ მე უფრო მგონია, რომ ამას ექნება პაემნური ხასიათი და არა უბრალოდ რაღაც დახმარება მინდა და გამომყევი ან ისე უბრალოდ არა, ეს არის ოფიციალური სახესღებულობს იმ მხრივ, რომ ისიც რომ საგანგებოდ ემზადება და დაუშვათ ნივრისუნთ ანჭყორებული აკოდებული არ მოდის თქვენთან და აი თქვენც დაუშვათ ჩუსტებით და პლუსტებით კი არ გახვალთ ცოტა გამოპრანჭულ პოზიციაზე შეხვდებით ხო რაღაც ესეთი მიფიქსირდება ჩემო კარგებო კარგი მოდი შევცვალოთ დასტა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა სულ სხვა ეტაპზე გადავაგენაცვალე ის რაც თქვენ დაუშვათ თავს იკავებდით ის რაც მოდი მე რაღაცა ესეთ პოზიციაზე ქონდათ ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად შეიცვლება ახალი პოზიცია საერთოდ ძალიან დიდი ენერგიაც მოდის წინსვლა მოდის აი როგორ არის იცით რაღაც თქვენ შორის თითქოს აი შეიცვალა რადიკალურად ყველაფერი ბედის ცვლილება არის ეს ოჯახი ანუ ეს ადამიანი სერიოზულად მოდის თქვენთან ოღონდ როგორც გითხარით აი ასეთი ფორმატით მაგრამ თქვენ თუ კი უკვე ეს აგრესიებს და რაღაცებს გამომჟღავნებთ მაშინ უკვე თავს იკავებს რაღაცნაირად, ხო? ალბათ დაველოდები შესაფერის დროს ან ჯერ დრო არ არის და დღეს ისე სწრაფად იცვლება ყველაფერი ეს ძალიან სახიფათოა ერთი მხრივაც, ხო? იმიტომ რომ თუმცა მაინც კარგი რომ არ მიიღოთ ამ შემთხვევაში რა მოქმედებები ექნება მას. ქმედება ექნება არა ქმედება ექნება მაგრამ ეს ყველაფერი ეხლა მე როგორც გითხართ ასე სითისი სწრაფით რა თქმა უნდა აღარ მოგვარდება და ცოტა სხვანაირად ხო რაღაც ახალი გეგმის ძებნა უწევს ახალი სტრატეგიების შემუშავება რა ფარხმაც არ ყრის არ ნიშნავს რომ მიდის უბრალოდ ეს შემდეგ დროში იწელება და ახალი ვარიანტები, აი ახალი გეგმა, ახალი რაღაცა უნდა მოიფიქროს, ხო, როგორ მოვიგვი ახლა ამის გული. თუმცა მას უფრო უნდა ის იყოს მარტივი ფორმით და არა რაღაცა გართულებული ვარიანტი. როგორც გითხარით, უნდა რომ აი პატარა ბავშვით გაგიხარდეთ მისი გამოჩენა დავაშოთ თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ იცით რა არის, აქ მე ვერ გპირდებ, შესაძლებელია ფარულად შექმნათ ოჯახი, შესაძლებელია ხო რაღაც მოხდეს ესეთნაირად კი. მაგრამ მე მაინც აქ მაქვს ის ვარიანტი, რომ
რადიკალური ცვლილება, გასერიოზულება ძალიან. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება დავუშვათ თქვენ შორის თუ რაღაცა ვერ გასერიოზულდა, თუ რაღაც არ ითქვა საჭირო სიტყვები, საჭირო ქმედებები, ეს ბოლო ეტაპი არის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ აწივსიო, ეხლა უნდა მოხდეს, მოდი მოსახდენი, ხო? მაგრამ აქ ოჯახი ერთად ცხოვრება მიფიქსირდება. ერთად ყოფნა. ძალიან დიდი მეგობრული თანაც ეს არ არის ადამიანმა მხოლოდ პასუხისმგებლობა აიღოს და რაღაც არა, აქ ოჯახიც არის და მეგობრობაც, ურთიერთობა, აი თქვენი. ურთიერთობა. კი, ეს სხვათა შორის ძალიან დიდ სიხარულს მოგიტანთ. ძალიან დიდ სიხარულს მოგიტანთ. მე მაინტერესებს, არის შანსი, რომ კიდევ რამე შეაიშ თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს. ამის შანსი არის? არა, მე ვფიქრობ, რომ თქვენ რაღაცეები გადალახეთ, აღარ არის ამის შანსი. არა. გამორიცხულია. გამორიცხული რაღაცა არის პატარა, მაგრამ გარე არ არის მაინც ისე, რომ გაფუჭდეს, არა, გაფუჭება არა. ამიტომ აქ უკვე თქვენს გონიერებაზე არის დამოკიდებული, როგორ რა შეიძლება. დღესთვის ეს იყო, იმედი ეს ინფორმაცია გამოგადგებათ. მე გისურვებ წარმატებებს და გემშვიდობებით.